Soplea maștăvit, LGBTQ i temis ga aktivureba, halhi zalistui si se uganga și sapudzolia. Muzraba și amgerat, ahal gamut se maze sau groben, romelica autoris ciana picrit, cartul helunebași cu iaram websajtianis. Proiectul Spardam Certașoriz Ramdeni me diplomatie uriuscaba de Certașoriz organizația țarist, esitana sorobaze mamușave organizație bici, arts am temit interes de pien, dar arts cronic iskit hops pasuhoben Gheorghe, abazat de guirteba. Adresa arătăm stelobă condă, bogospină, rogor, care sunt toroba organizația bine, nu mulți adamieni sunt plebeu să dea concretul atât lugubut cu temisa cât trebuie mușauben, rat omariz dama crinever, li se tii termine bizgamă crineva, rogorița, soli, kmari, deida, mama tumța, comentare biarga, etes, sogma, arița arga gviro, radicaluri opoziții, ceuta națiul mă, etc. sta telefonul zareb sa rupa suha. Opozițiunile reps, kithoazep, asohis nasul, atum holodis argumente, iau trom propagandi sa trebuie sa oprit, umușeurovis temis gada parvahteva. Ეს პარტიები სწორედ 2021 წელს სხვებთან ერთად LGBTQ თემის საკითხებისთვის გაერთიანდნენ. ამერიკაში, დიდ ბრიტანეთსა და ესპანეთში განვითარებული პროცესები არის მთავარი არგუმენტი, რომელსაც პროპაგანდის რომელშიც ხედავს პროპაგანდის საფრთხეს საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა, ამას კი დაემატა ქვიერ თემის შესახებ გამოცემული წიგნი, რომელიც საელჩოებმა დააფინანსეს. ჩვენ ტელეკომპანიაა მეთანავთანამშრომლობთ, არ ვაკეთებთ კომენტარს უკაცრავად. Este თანასწორობის მოძრაობა, თუმცა სიტყვა თანასწორიაკ პირობითია, ვინაიდან როგორც აღმოჩნდა, ირჩევენ ვისთან გააკეთონ კომენტარი და ვისთან არა. Ადამიანის უფლებების დაცვაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებში, რომლებიც მუდამ LGBTQ პირთა თანასწორობაზე საუბრობენ, კომენტარი არ სრუთ. Რატომ არის დამაკრინებელი ტერმინები ქალიშვილი, ვაჟიშვილი, ცოლი, ქმარი, დედა, მამა, ისე როგორც ეს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა თქვა. Arăsăsurvalis tumari scuvabis tu isați agmă ușindit. Tolerant obi se dam Raul Peron obi institut și cari arga guiges. Საერთაშორისო გამჭვირვალობაში კი ისგვითხრეს, რომ ამ თემებზე არ მუშაობენ და კომენტარს ვერ გააკეთებენ. Არა და ჯერ კიდევ 2018 წელს LGBTQ უფლებების დასაცავად 14 არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებულ ერთობლივი განცხადების ხელმომწერებს შორის საერთაშორისო გამჭვირვალობაცაა. ჩვენ მაგ თემებზე რომ ჩვენ მუშაობთ, კორუფცია, პარლამენტი, მედია, სასამართლო. ბევრი მცდელობის მიუხედავად ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხეს ელენე ხოშტარიამ და ზურა ჯაფარიძემ, რომლებიც სხვა ოპოზიციონერებთან ერთად LGBTQ პირებისთვის გაერთიანდნენ. Მათ შორის არიან გიორგი ვაშაძის სტრატეგია აღმაშენებელი, ნაციონალური მოძრაობა და გირჩი. Კითხვას იზიარებენ, თუ არა რამდენიმე ქვეყნის ახალ მიდგომას პასუხს არ სცემენ და მხოლოდ იმას ამბობენ, რომ პროპაგანდის საფრთხე არ არსებობს. პაატა მანჯგალაძემ კი თეოლოგიური შესაძლებლობები გამოავლინა. Სამი მოციქული იყო საქართველოში, იცი თავად ყველამ, და ანდრია პირველწოდებულიდან იქადაგება საქართველოში ქრისტიანობა. სიმონ კანალიც აქ იყო, მატათაც აქ იყო. Ასეთ ქვეყანაში ლაპარაკი იმაზე, რომ დედა, დედა, მამა, მამა და თუმე გურამაჭარაშვილი უნდა გადაარჩინოს ახლა თუმე ქართული იდენტობა, ეს არის სისულელე. Კიდე ერთი მცდელობაა, რომ ცრუდილებმა მოგვახვიოს თავს. Დღეს ნომერ პირველი პრობლემა საქართველოში არის ეკონომიკა, ეკონომიკა და ისევ და ისევ ეკონომიკა. Ქართული გუნდი საუბრობს იმ საკითხებზე, რომელიც არის მათ კონკრეტულ პოლიტიკურ ინტერესში და არანაირ კავშირში არ არის იმ გამოწვევებთან, რომელიც საზოგადოების წინაშე დგას. Საზოგადოებრივი მოძრაობა საქართველოში იმ რისკს ხედავს, რომელსაც მათი შეფასება მსოფლიოს ქვეყნებში დაწყებული კამპანია მოიტანს. გურამ მაჭარაშვილის განცხადებით ამის მორიგი დადასტურებაა წიგნის სახელწოდებით „ცისფერი“, რომელიც მკითხველს ქართულ ხელოვნებაში თავმოყრილ ქვიარ ამბებს უყვება. წიგნის შემოქმედებით გაერთიანება სპექტრს ეკუთვნის და ჰოლანდიისა და შვეიცარიის საელჩოებისა და გაეროს განვითარების პროგრამის ფინანსური მხარდაჭერით გამოიცა. ხალხის ძალა საელჩოებს მიმართავს. საინტერესო იქნება იმ საელჩოების და ორგანიზაციების პოზიცია და პასუხი კითხვაზე, რატომ აფინანსებენ LGBT პროპაგანდას, როცა მათთვისაც ცნობილია, რომ ეს პროპაგანდა საქართველოს საზოგადოების მინიმუმ 80%-ისათვის მიუღებელია. საქმე ისევ დეზინფორმაციასთან გვაქვს, რადგან პრეზენტაციის მესვეურები სიხარულით გვამცნობენ, რომ თურმე ქართულ ხელოვნებაში მრავლადაა LGBT პროპაგანდის მაგალითები. ამ ყველაფრის წამახალისებელი და მაგალითის მიმცემი სამწუხაროდ ამერიკის სახელმწიფო მდივნის ბრძანება, რომლის მიხედვით ადმინისტრაციის თანამშრომლეს მიეცათ მითითება, რაც პრაქტიკულად ბრძანების ტოლფასია, რომ არ გამოიყენონ ისეთ სიტყვები, როგორიცაა დედა, მამა, ქალი, კაცი, ასევე დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის სამსახურის განცხადება, რომ თურმე ტრანსგენდერის რძე დედის რძესავით შეერგება ბავშვს და ამ რძეზე გაზრდილ ბავშვს
Cei paradepsi, mi-a gebine bine monatele obas. Logobota cu temit, helonurat manipulire bada pseudo-liberaluri campanie. Asatia cartul lui Otsnemis și pe seba temaze. Romansat Matiu și pe seba politicului Miznebistui opoziția Ireneps. De satsuke saubari aris termine bisak saluaze, saubar și datanim termine bis romeri certifică colaze paseulia, ratski arsebo, sikneba iz deda, mama, șuilituasi și emdec, picroprom, amisukan zalem sakuliciana picrebit gaz. Radicaluri opoziția aris tațlili, rebule bebisca, amat sakutari azri arga acnia, damoki de bule biarien, spusi azri bis, cașgere basa da ca povane baze. Propaganda im tchore bisesisa romeri cararis. Salzogaduebis absolutul umravlesobis atunci tamahasiatebeli, da, am avdrovlat, camuifeneba socialuri, da, politicuri, da, zabulobis și musatana. Alchis de la șisea arteșorisul maștabit pseudo-liberaluri ideologii s-a dat lugubut cu propagandist gavțelebes sagangașot miicneve. Sakartveloshi kidums opoziției radicaluri nacelui de matimokavshiri are samtorobo organizație.